მოგესალმებით მებოდადებო. დიდება უფას. გილოცავთ ქუთაისლებო დღევანდელ დღეს. შევატრიალებ კამერას ტაძრისკენ. გავემზადები და მეც წავიკითხავ ლოცვას. დიდება უფას. ძმებოდებო დიდება უფას. წავიკითხავ ფსალმუნებს მოვასწარით. ჩამოვედით დროულად მადლობა უფას. ვადიდოთ უფალი ჩვენი. აგერ ჩვენი ბაგრატის მზიანად ბაგრას. იქ უკვე მზია მოსულია დიდება უფას. შეგვეწიოს უფალი მამაზე სული წმინდა. გილოცავთ ბარბალობა, სად არის? ადრე პატარა ვიყავი. ხო და ბრინჯს დავატარებდი. მეზობლებში, ნათესავებში ყველას უხაროდა ჩემი დანახვა. არ არის ეხლა, დაავიწყენ ხალხს. დაავიწყა ფულმა ყველაფერი ადამიანს. სამწუხაროდ. არა უშავს, მადლობა უფალს. ასეც უნდა მომხდარიყო ალბათ, მადლობა უფალს. ფსალმუნები მაქვს მებოდადებო ხო და წაგიკითხავთ ფსალმუნებს. ტაძრისკენ მივატრიალებ. დღეს აქ დავდგეთ. ჩვენია ეს ქვეყანა, მადლობა უფალს. მოგესალმებით, შეგვეწვიოს მამაზე და სული წმინდა. დიდება უფალს. სიცივეა ხო იცით? კინო არ არის, მაგრამ სიცივეა. ძალიან კარგი. წავიკითხოთ ფსალმუნები, დავიწყოთ პირველი ფსალმუნიდან, გილოცავთ დღევანდელ დღეს ბარბალობას. შეგვეწიოს უფალი მამაზე და სული წმინდა. ძალიან ცუდი რაღაცა. ეს რო არის ერთად ასე გაერთიანებული. ქვევით ჯოჯოხეთი, ზევით სამოთხე, მაგრამ რაც არის არის. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. თქვათ პირველი ფსალმუნი. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ეტყობა ამის ღირსების ვიყავით. არ ატაროთ მაკდონალდში ბავშვები. ცოცხლად გვიბალზამირებენ. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯელოთასა არა დაჯდა, არამედ ჟულსა უფლისასა არც ნება იმისი და ჟულსა მისა ზრახავն იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელი აგაბის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უხთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უხთოთაი წარწყმდეს ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად უფალო. ფსალმუნი მესამე. უფალო, რადგან მრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი აღდგენ ჩვენზე და მრავალნა რქვან სულსა ჩვენსა, არ არის ცხოვრებაი მისი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ ღმერთო წე ჩემ და ხარ, დიდება ჩემ და ასამაღლებელ თავისა ჩემისა. ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა ჩემი მთი წმინდით მისით. მე დავწევ და დავიძინე და განვიღვძე, რამე თუ უფალი მწე მეყო მე, არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მიმოცვეს მე. აღდე უფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი მე მტერნეს ჩვენ ამაო. კბილნი ცოდვილთანი შენ შევმუსრენ უფლისა იარ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალი ჟამიერ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისხმობითა შენითა მამხილებ მე, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე. მისყალე ღმერთო, რამე თუ უძლურ ვარ, გამკურნე უფალო, რამე თუ შემიზრწუნდე ზვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდი, მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არ არის ვინ სიკვდილსა, შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხე ჩქინა ვინ აღიარო შენ, დავშვერი სულთქუმითა ჩვენითა დაუბანო მარად ღამე სხედარი ჩემი, სრემითა ჩემითა სარესელი დავალტო, განრისხდა გულისხმობითა თვალი ჩემი, განვკფდი მე ყოველთა ზედა მტერთა შენთა, განმეშორენი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი, ისმინა უფალან ვედრებისა ჩემისაი, უფალან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა, რცხვენოდენ და შეწწუნდნენ ყოველი მტერნი ჩემნი, მართლუკუნ იქცე და რცხვენოდენ ფრიად და სტუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალი ჟამიერ. ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნერს ცათა, პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქმნული თითა შენთანი, თვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნენ, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოს და დიდებით და პატივითა გვერგვინოსან ყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დამორჩილე ქვეშე ფერხს და მისთა. ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ვათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალი ჟამიერ. ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა, ვიდრე ვისთვის დავისხნე ზრახვანი სულსა და სალმობანი გულსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდის მტერი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ უფალო ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი ნუკუ. დავიძინო სიკუდით, ნუსა და თქვას მტერმან, ჩვენმა მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენნი იხარებდნენ შე თუ ვიზრა. ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა უფლისასა მაღლისასა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. მე-14 ფსალმუნი. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე იგი არა იძრას მარადჟამს. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. ფსალმუნი მე-16 ძმებო და დებო. მეფის ფსალმუნი ყველამ უნდა ვიცოდეთ ეს. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისა, მოხედენ ვედრებისა ჩვენსა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისაი, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, ტკირის შენით განმართლებაი, ჩვენი გამოვედინა თვალთა ჩვენთა იხილეთ სიწრფოებაი, გამოსადე გული ჩემი. განიხილე ღამე, გამომაპყურვე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა, მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დაამტკიცენ ფერხნი ჩვენნი ალაქთა შენთა, რაითა არა შემიბრკუმენ სვანი ჩვენნი. ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინა ჩემი ღმერთმა, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი ღმერთო, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან, მარჯვენისა შენისათა, დამიცე უფალო, ვითაცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარე, პირისაგან უხთოთაისა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ძმელი თვისი შეიყენეს, პირი მათი იტყო და ამპარტავნებასა, განმაგდეს და აწესერა, მომიცვეს, თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს, ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა, აღდე უფალო, უსურვე მათ და დააბკოლენ იგინ და იხსენ სული ჩვენი უხთოთაგან, מחვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა, უფალო მცირეთაგან, ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლესა ვეჩვენო პირსა შენსა, განძღე გამოჩინებისა დიდებისასა შენისასა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. გილოცავთ მეგობრებო, დღევანდელ დღეს ბარბალობას რა კარგი იყო ადრე ბავშვობაში. ბრინჯი დავდიოდი მეზობლებში, კამფეტებს შუქნიდნენ ფულს, ჩემი ფეხები მოხპარეს ყველაფერი, ღმერთმა გვიშველოს. გილოცავთ პატა ქართველი, გილოცავთ. მშვიდობა გილოცავთ, წმინდა ბარბარე იყოს სრულიად. ამინ, ამინ მეგობრებო, გავაგზავნოთ შემდეგი ლოცვები. ფსალმუნი 22. დიდება უფალს. დიდება უფალს. მაკდონალდში აბალზამირებენ ხალხს ცოცხლად. არ აჭამოთ, ბავშვები არ შეიყვანოთ, ეგ მოსახსნელი აქედან. რა ეხლა ეშმაკი მართავს. ამის მაგივრად ნატურალური საჭმელები უნდა იყოს აქ. ბავშვთა კვება, არამედ ამისანა მოწამლული საჭმელები. დიდება უფალს. ჩვენი ცოდვების გამო ეს ყველაფერი, რო შემოგვესია ამერიკა. დოლარი. ფსალმუნი 22. უფალმან გვწყსოს ჩვენ ჭეშმარიტად და ჩვენ არაი გვაკლდეს ჭეშმარიტად. ადგილსა წვანვილსა მուն დაგვაკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგზარდე უფალო. მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა შენისათა. ვიდოდი დღა თუ შორის აჩდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთან ახარ, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან, ამათ ნუგეშინის გცეს. განმზარდე წინაშე ჩემსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო ჩვენ ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო, თანამავალ გვეყამ ჩვენ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა, დამკვიდრება ჩვენ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. თქვათ ეხლა ძმებო და დებო 51 ფსალმუნი. გოდებას დღეს არ ვიტყვი, მან ბარბალობის დღესასწაულია, იქება დაადგეთ საშველი მაშობელ ძაღლებს. გეუბნებით ხალხო, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მთავრობა ჩვენ ვერ გადაგვირჩენს. მაგენი მსხვერპლი არიან დოლარის, მამონის. ისევ ჩვენ თუ გავერთიანდებით, ოღონ უნდა გადადოთ ყველაფერი გვერდზე, მარტო უფალი. გაიგეთ ხალხო, თორე ჩვენი შვილებია ცოდვა, ხო უყურებთ რა დღეში არიან. ფსალმუნი 51 გაძაღლებული სულებისთვის. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერო უჯილოებასა მარადღე თავრობა. სიცრუესა ზრახავს ენაი შენი ვითარცა მახვილი, აღლერს უყავ შენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფროის სახერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა, შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი, ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად, ახ ხურას და განცხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან, აჰა ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, აჰა ესე რა მთავრობა, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა, სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთის ხილი, ნაყოფიერი სახლსა უფლისასა, ვესავთ ჩვენ წყალობასა შენსა ღმერთო მარაჟამ, აღიაროთ შენ უფალო, რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილარ წინაშე წმინდათა შენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ჰაც და მარადის და მრავალი ჟამიერ. ფსალმუნები, ეხლა ვთქვათ 10 მცნება, მერე გავაგზავნოთ ფსალმუნები დავასრულოთ მალე. პირველი მცნება: მე ვარ უფალი ღმერთი შენი და რა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. არ აქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არს ცათა შინაზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქუე და და რაოდენი არ წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა არა თაყვანისე მათ არც ამსახურებდე მათ არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი 6 დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა პატივეს მამასა შენსა და დედასა შენსა რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგზელ იყო ქვეყანასა ზედა არა კაცკლა არა იმრუშო არა იპარო არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა არსა ყანისა მისისა არსა მონისა მისისა არსა მხევლისა მისისა არსა ხარისა მისისა არსა კარაულისა მისისა არსა ყოვლისა საცხოვარისა მისისა არსა ყოველი რაი იყოს მოყვასისა შენისა ჭეშმარიტად ჭეშმარიტად მე ვთქვა ფსალმი 60 ძმებოდადებო დიდება უფალს. შეისმინე ღმერთო ვედრებისაი ჩვენისაი მოხედენ ჩვენსა ლოცვასა კიდითქან ქვეყანისა შენ და ღაღად ყავ მოწყინებასა გულისა ჩემისასა კლდესა ზედა აღვაგმაღლე ღმერთო გვიძღოდე უფალო და იყავ ჩემ და სასო გოდოლ მტკისე წინაშე პირსა მტერისასა დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარაჯამს დავეფარო საფარველსა ფრთეთა შენთასა რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს კვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისათა დღითი დღე შეძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად დაადგრების მარაჟამ წინაშე ღვთისა წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი ვინ გამოიძიოს იგი ესრეთ უგალობდეთ სახელსა უფლისასა მარაჟამს და მიქცნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალ ჟამიერ ფსალმუნი 66 ღმერთო გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხენ უფალო გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ღმერთო ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი რამე თუ განსაჯნე ერნი სიწფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი ქვეყანამან გამოსა ნაყოფი თვისი გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო ღმერთო ჩვენო გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალ ჟამიერ ფსალმუნი გალობაი აღსავალთაი 133 აჰა აკურთხევდით ღმერთსა ყოველნი ღვთისანი რომელიც დგათ სახლსა უფლისასა ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდად მიმართ. დააკურთხებდით უფალსა. გააკურთხონ შენ უფალმა სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალი ჟამიერ. ალელუია. 135 ფსალმუნი და ამით დაგემშვიდობებით ლოცვებით. აღუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუარებდით ღმერთსა, ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არ კურთხევაი მისი. აღუარებდით უფალსა, უფლითასა, რამე თუ წყალობაი არს მისი მარად ჟამს, რომელმან ქმნა საკვირველნი დიდნი, ხოლო მან რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელმან ქმნა ცანი გულის მის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელან ქმნა ნათელნი დიდნი, ხოლო მან რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, მზე ფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, თოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალი ჟამია. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. ძმებო და დებო, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ამით ჩვენი ლოცვები დღეს დამთავრდა. ხო და თუ ვინმეს რამე საკითხი გაქვთ, ან თუ გინდათ ვინმე შეგაგინოთ ცუცუ ითქვით, აგით შემიძლია ცდილობიანად იყავით. ყველა არ ამზადავს ბლოკავ, იმიტომ რომ ნაბოზრები არ გვჭირდება ჩვენ. ვისაც არ უნდა გადარჩენა, ჯანდაბამდე გზა ქონია. ვისაც უნდა გადარჩენა, მოდით ჩვენამდე, მოდით უფალთან იყავით, ჩვენამდე კი არა, ღმერთთან იყავით. ჩვენც უფალთან ვართ და უფალი გვეხმარება ჩვენ. თქვენც იყავით უფალთან. რომელი საათია? ნეტავ კიდე ცოტა დრო მაქვს, თუმცა საათიც აგერ არის. ასეთი ამბებია ერთი სიტყვით. ჩვენ ყოველდღე ვართ ქალაქში. ქუთაისი, ბაღის კიდე, მოედანი. გამოდით, გადავარჩინოთ მთავრობა, დიდი ხანია მაგენმა სული გაყიდნენ ეშმაკზე. მაგენმა არა, ხალხო. მაგენზე ადრე ჩვენმა მამებმა, პატრონებმა ქვეყნისა. შევარდნაძე იყო პირველი მელა. საბჭოთა კავშირი რო დაანგრია და გამსახურდია რომ მოკლა, მაგრამ გამსახურდია დისიდენტი იყო. თვითონ იცოდა რაც ელოდა უკვე. მაგრამ შევარდნაძე პირველი მელა იყო, ვინც წაახდინა ჩვენი ქვეყანა პრივატიზაციით, პრიხვოსტიზაციით, ერთეულებს ჩააბარა ჩვენი მიწა და მაგენმა ფიცი მიცენ ეშმაკს, რომ ბოლომდე ემსახურებოდნენ. და მის მერე მამთავრობა ემსახურება და ემსახურება. უკანონო მთავრობაა ხალხო. თუ არ გავერთიანი ჩვენ ერთად, ხო? მაგენი სულ მასე იქნებიან ამ ბოროტების მსახურებაში, იმიტომ რომ ფული ჯოჯოხეს ანათებს, გაიგეთ ეგი თქვენ. საიდან ვიცი, იცით მაგი? მე ჩემ ოჯახს, მე კაზინოებში დავდიოდი, ბიჭებს ვპატრონობდი იქ ბევრს. ხო და იქ კაზინოში კაცი რო შედის, ხო? იგი მე ჩემმა მეგობარი ერთი აგერ ქუთაისელია მიყვარს. ფეხზე ნაკალი დატოვა სამშობიაროში ხალხო. ექიმის მიზაცემი ფული წააგო. იგივე არიან მილიონერები პარლამენტში. ნახევარი პარლამენტი მეტი მილიონერები არიან. იგივე არიან მილიონერი მეუფეები. გაიგეთ ხალხო. მეუფე რომ მილიონერი იქნება, ის ავანდმყოფი. 10,000 დოლარიან ცხენზე რო გაიკატავებს, იგი არის ქრისტე ჩოჩორი დადიოდა თუ გახსოვთ თქვენ. გაიგეთ რას გეუნებით? ამისანა ასე ჩაჯმულ დღეში ვართ. კაი ამ ზე მაინც ცოტა მომანათეს. ამისანა ჩაჯმულ დღეში ვართ, გაიგეთ? და ჩვენ ისევ თუ არ გავერთიანდით, მაგენს არაფრის ტრაკი არა აქვთ, აგერ ირაკლი ჩემი სეხნია, მამათხოვარი და მანამდე კიდე სააკაშვილი, ნაბოზარი. გაყიდნენ ჩვენი მიწები. შეტენენ არაბებს, პაკისტანელებს. ბიზნეს იგივეს აკეთებს, იმიტომ რომ მილიარდელია. სად არის ერთი მაგის ფული ჩადო? რატო არ მოაგდა 6 მილიარდი ხო ქონდა ადრე? ისევ 6 მილიარდი აქვს, მეტი კიდე. გაიგეთ ხალხო, ეგ წყობა ასეთი. მაგენი ჩვენ არ გადაგვარჩენე. როცა ერთი არის მდიდარი და დანარჩენი მათხოვარი, ასე არ არის გადარჩენა. ხალხმა უნდა მართოს საერთო საბჭოთა კავშირში ყველაფერი საერთო იყო. ყველაფერი საერთო იყო. ცოლს რომ მოიყვანდა, რა ქვია, სახლებს აძლევდნენ, ბიჭო. ქუჩაში რო ეკოსნა კაცს ქალისა დააჯარიმებდნენ, იმიტომ რომ უზნელობა იყო. ბოზებს ხვენოდა შარვლის ჩაცმა და მოკლე კაბის ჩაცმა. დღეს რას დავემსგავსეთ? ვერ უყურებ? ვერ უყურებთ რას დავემსგავსეთ? იმიტომ რომ ეშმაკი დააყენა ჩვენ მამამებმა უფალზე წინ ეშმაკი. გაიგეთ ხალხო? ეშმაკი აბა რა არის, ნახევარი პარლამენტი მილიონერები არიან, დაფიქრდით აბა. ნახევარი პარლამენტი იგი ავანტყოფია, უკვე იგი ცოდვა. როგორც კაზინოს მოთამაშე ისეა ხალხო. ადრე წამარს ვინც ყიდი და ბარიგა იყო იგი. გაიგეთ? ბარიგას ეძახდნენ იმას და კლავდნენ. ურტყამდნენ, არახარებდნენ და დღეს სახელმწიფო გახდა ბარიგა. დაგვიდებილა ბავშვები. წამარზე თუ მიხوار, მერე აღარ განებიებებენ თავს. წლებია წამარს უკეთებენ ჩვენ შვილებს, დაადებილენ ხალხი. დაგვიავანტყოფენ ხალხი, გამოდით, იმიტომ გეუნებ. მიუხედოთ ქვეყანას. უღმერთო დადიან ჩვენი შვილები. ღმერთი არავის არ აყავს. ბარე ორ საყურები უკეთია ჭიბზე. ეხლა ზამთარია. ბარე ორი არიან ასეთები დღეს უღმერთო და არავინ არ ასწავლის, რომ იგი დიდი ცოდვა. გაიგეთ რა შია საქმე? გაიგეთ რა? ცოდვაა ხალხი. ცოდვები არიან, ვიზია ცოდვები. უპატრონოდ იზრდებიან, ხალხო, უპატრონოდ იზრდებიან, ცოდვები არიან. ეშმაკები არიან ხატებზე, თუ დააფიქრდებით კარგად. ეშმაკები არიან ხატებზე. ფეხები რომ მოუჩანთ. მხოლოდ ეშმაკები არიან ხატებზე. დაცემული ანგელოზები რო არის, ხო იცი? ჩვენ ისე დავესით, კი არიან ჩვენი ქალები, ეშმაკებივით, ეგერე. ადრე კაცი წვერებიან ყველა წვერით დადიოდა, უფლის შიში ქონდა, ხო და თუ ამ წვერებიანში ვიღაც ავანტყოფი გამოჩნდებოდა, ვინც კაცისკენ ქონდა მიდრეკილება, იმას პარცავდნენ. იმიტომ რომ ადრე მარტო საჭურისები იპარცავდნენ და რატო იცით? ახლა მე რა კაბას არ უნდა ჩამაცვა, ხო? მაინც ჩემი წვერი გამცემს, არა, ასე არ არის? ხო და გაპარსულ კაცს, ხო? კიდე თვალები რო გაულამაზო, ბარე ორ ქალს ჯობია, კიდე. გაიგეთ? ამისანა დღეში ვარ, ჩვენ უკვე საუკუნეებია, ჩვენი კაცები იშიშვრებენ სახეს. ბიჭო, მარხვის დროს თუ გაცვიათ, შავები და წვერს ატარებთ მარხვის დროს, თქვენ გონიათ ეხლა დროსტარების დრო გააქვთ? რა გაქეიფებთ, თქვენ შობელძაღლებო, გადატენილია ქუთაისის რესტორნები. რა გაქეიფებთ, ჩვენი შვილები, გახედეთ, ჩვენი შვილები. რამდენი პაკისტანელი და არაბი არის. რა უნდა ამას ჩვენ ქვეყანაში, ჩვენზე მეტი არიან უკვე, მაგრამ ფულია ეგი, ფული. გაყიდენ სული ამგენმა. ვინ ისი? ფულმა იყიდა დედამიწა და გინდათ ჩვენი შვილები გაგვითახსირონ, თუ გინდათ დადუმდით თქვენ და ჩვენ დუმილით ქრისტეს ვერ გავყიდით. დუმილით იყიდება ქრისტე. კარგი, ძმებო, წავედი, მე კიდე სხვა ლოცვები მაქვს აქ. ხო და 12 საათამდე პირველამდე 12-ზე მიმთავრდება ლოცვები, მანამდე არ მსალია. მაგრამ გამოდით, საგეშქარება, დღეს ზიანი დღეა თუ გინდა დღეს გამოდით. ნელა-ნელა ჩემთან ბევრი ხალხი გამოვდივართ უკვე. გამოდი გავერთიანდეთ, დავიწყოთ რაღაცების კეთება. გასაკეთებელის მეტი რა არის? გასაკეთებელის მეტი რა არის? მივიდეთ 10-15 კაცი მერიაში და დავაყენოთ რამე წინადადებები. რა გეშინია თქვენ ოჯახაშენებულებ? წავედი, მიყვარხართ დროებით. ღმერთი შეგვეწიოს უფალი. დიდება უფალ დროებით მებოდადებო. აქა ვარ მე ბაღის კიდეზე.